მაგდებით. თურქეთის ტერიტორიაზე, კერძოდ კი ბურსაში, ქართულმა ექსპედიციამ ძველი ქართული კვალისა და ტრადიციების შეგროვება დაიწყო. ეთნიკურ ქართველების ფოლკლორი, ეთნოგრაფიული თუ ქორეოგრაფიული ნიმუშები კამერით დააფიქსირეს. ექსპედიციის შედეგებზე დღეს ჩვენს ეთერში ისაუბრებენ ფოლკლორის ცენტრის დირექტორი გიორგი დონაძე, უჩადო ალიშვილი, საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ქორეოგრაფის მიმართულების ხელმძღვანელი და ასევე ანსამბლ რუსთავის სამხატვრო ხელმძღვანელი ანზორ ერქომაიშვილი. დილამშტავის მადლობა, რომ ხართ ჩვენ ისაუბრებით. გიორგი, ბევრი ყოფილი ექსპედიცია თქვენამდეც თურქეთში, რატო აერჩიეთ ბურსას რეგიონი და ფოლკლორის ცენტრის პირველი ექსპედიცია იყო? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ექსპედიციები ქართველებს აქვთ, ჩადიან თავიანთ თანამემამულ ქართველებთან, მაგრამ ფოლკლორის ცენტრი იყო პირველად. ეს უნდა დაფიქსირდეს, იმიტომ რომ საკმაოდ გამოსთილ ხალხთან, მოგესალმებით ბატონ აზოთთან და ბატონ უჩასთანთან ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ექსპედიციაში მოგზაურობა და იმ ხალხთან, ქართველებთან, რომლებიც მართლა უნიკალურად ინახავენ ჩვენს ტრადიციებს, განსაკუთრებით ქორეოგრაფიის მიმართულებით, ეთნოგრაფიის მიმართულებით, ძალიან დიდი ისე ვთქვათ მიღწევები არის იმის თვალსაზრისით, რომ ჩვენთან რაც დაკარგულია, მე აქაც ბევრს მოძრაობ მთელ საქართველოში, იქ აქვს ჩემონახული და ჩემ გაოცებას მე როგორც ახალგაზრდა ლოტვარისთვის თქვათ საზღვარი არ ქონდა, იმიტომ რომ ისეთი ნიმუშები ვნახეთ და ისეთი ქართველები ვნახეთ, რომელსაც სამწუხაროდ და ისეთი ახალგაზრდა ქართველები ვნახეთ, რომელიც ჩვენთან შეიძლება არც კი იყოს. და საკმაოდ ბევრ სოფელში იყავით და ქალაქში, როგორც ჩვენ 15-ზე მეტ სოფელში ვიყავით, შეუძლებელი ერთკვირაში თითო ქალაქთან მინიმუმ 20-22 ჰენდეკის რაი ქალაქ ჰენდეკთან 40 სოფელიცაა. შრომობენ, ძალიან უფრთხილდებიან ტრადიციებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენთვის სამაგალითო იყო, ჩვენთვის პირველად და ძალიან მნიშვნელოვანი ექსპედიცია იყო და ეს არ არის პირველი და თქო უკანასკნელი, ჩვენ გავაგრძელებთ ამას ყოველ წელს ეტაპობრივად. ეს საინტერესოა, როგორია მათ თანაცხოვრება იქაურებთან, ანუ ქართველები არიან ისინი ეთნიკური ხო და არიან თურქებიც, რა თქმა უნდა. საინტერესო ძალიან. თუ აი ფერეიდანში ძალიან საინტერესოა, თურქეთში ამ შემთხვევაში რა ხდება? არანაკლები ფერეიდანზე არ ქორწინება ძირითადად თვილის ერთფარეთში, უფრო მეც გეტყვით, აი ცდილობენ გურჯმა და გურჯი და ლაზიცკი არ დაქორწინდნენ, ცდილობენ ერთფარეთში მოხდეს ეს. ძალიან მჭიდროდა ისეთი კავშირი აქვთ. ბატონ ანზორ, ცეკვასთან დაკავშირებით რა იყო აღმოჩენა, იყო რამე რაც ნახეთ თქვათ მათ ტრადიციებში, რა აქვთ ისეთ შემონახული რომელიც გაგავით? საერთოდ ძალიან საინტერესო იყო. აი ცეკვის მხრივ ამაზე ბატონი უჩა უფრო უკეთესად მოგახსენებთ, ჩემზე უკეთესად, მაგრამ მე განავციფრა ერთმა ამბავმა, რომ ცეკვის ნებისმიერი ცეკვა, რომელიც შემოინახეს, აუცილებლად სიმღერის თანხლებით მიდის. და ეს საინტერესოა, თუმცა მრავალხმიანი სიმღერები ისეთი სახით, როგორც მაჭახელის ხეობაშია შემორჩენილი, არ არის, არც ველოდებოდით, მაგრამ ის რომ სოლისტი და მასთან ერთად შეبانება უკვე თავისთავად როალხმიანობა, ეს იყო და იყო სხვა შორის განსხვავებული ბევრი ვიდრე მანამდე მოგვისმენია. ეს ერთი კვირა ცოტა დრო იმისთვის, რომ თქვათ რაღაცა რჩევები მისცეთ, მასტერკლასები ჩაგეტარებინათ, მაგრამ თუ იყო ასეთი შეხვედრები, რომ თქვათ რაღაცა გესწავლებინათ თქვენ მისთვის, რჩევა მიგეც დაუტოვეთ რამე რჩევისა. არა, იცი, ჩვენ უფრო გვაინტერესებდა მათ რა შემოინახეს, მათი ტრადიციები, იმიტომ რომ მაგის დრო არ იყო, ეხლა სპეციალისტი ყავდა, აგერ მაღალი კლასის სპეციალისტი წაყვანილი, მაგრამ იქ რომ გვესწავლებინა, მაგის დრო არ ქონდა. უფრო ჩვენ ვაფიქსირებდით იმას, რაც მათ შემორჩათ აქამდე. თუმცა ბატონო უჩა მათგან იყო მოთხოვნა, ხო, რომ თუ იქნება საშუალება, რომ აქედან გაიგზავნოს ვთქვათ სპეციალისტები და უფრო ღრმა გახდეს მათი ეს ქართული ტრადიციების ცოდნა. რა თქმა უნდა, იყო მოთხოვნა, დიდი თხოვნა იყო და ელოდებიან ჩვენს პასუხებსაც, ამდენად ჩვენ დავეხმარებით და ალბათ შესაბამისად უნდა ვთხოვოთ ყველა იმ ადამიანს, ვინცაც ეს ხელმწიფება, რომ დიდი დახმარება გაუწიოთ. ცოტა ადრე რამდენიმე წლის წინ გაიგზავნა სპეციალისტები, იქ მუშაობდნენ მაგალითად თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის კათედრის რამდენიმე სპეციალისტი, მაგრამ ეს არ არის, თქმა უნდა, საკმარისი. ეს მოთხოვნა არის არა მარტო ქორეოგრაფიის, ანუ ცეკვის სიმღერის შესწავლის, არის ენის შესწავლის კიდევ და აქ განსაკუთრებული პრობლემები არსებობს. თუ იქნება საშუალება შემდეგ აი ბატონი ანზორი განსაკუთრებით მოგახსენებთ ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მას ბატონ ანზორთან ძალიან ბევრ ადამიანებს ჰქონდათ ესეთი პირდაპირი უშუალო
შეხება. ურთიერთ თანაცხოვრება უწევთ მათ თურქებთან ერთად. ეს თუ ახდენს გავლენას? ხო, ეს მაინც ეპირსი ტყუერად ესე თაობიდან თაობას გადაეცემა ეს ტრადიციები და ვთქვათ, რაიმე გავლენა თურქული იგრძნობა იგივე ამ ძველ ქართულში? იგრძნობა, რა თქმა უნდა, გავლენა, მიუხედავად იმისა, რომ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს სუფთ შეინარჩუნონ, ეს ავთენტური ხელოვნება, და მაგრამ მაინც დროს თავისი მიაქვს, ჯამს თავისი მიაქვს და არის ოდნავი გავლენებიც, რომელიც შეიძლება არც იგრძნობოდეს, მაგრამ ჩვენ ახლა როგორც სპეციალისტები ამას ვამჩნევთ და ძალიან მნიშვნელოვანი არის იმით, რომ აი მათი მოღვაწეობა, მათი შემოქმედება, რომ ისინი ძალიან უფრთხილდებიან ამას და როგორც აი საგანძურისი აქ შემონახული და ჩვენ დავაფიქსირეთ ის მასალები, ის ნიმუშები, ისეთი ნიმუშები, რომელიც საქართველოშიც არ არის. და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან დაგვეხმარება ჩვენ მომავალ საქმიანობაში. ამას აქვს არა მარტო, ასე ვთქვათ, პრაქტიკული დანიშნულება და ღირებულება, არამედ თეორიულიც. იმიტომ რომ მეცნიერებისთვის ეს ძალიან ბევრ საკითხს მოფენს ნათელს, იმდენად, რამდენადაც აი მაგალითად არა მარტო ცეკვები უშუალოდ, რა ცეკვებს ჩვენ ვნახეთ იქ პრაქტიკულად, არამედ ტერმინებსაც ვახცევთ ძალიან დიდ ყურადღებას და მის აი ეთნოგრაფიასაც. საბატონი ანზორი ძალიან ღრმად იყო ჩართული ამ საკითხში, რომ აი ეთნოგრაფიული მიმართულები მიყავდა კითხვები და ჩვენ რა თქმა უნდა მის გვერდით და ძალიან ბევრი 120 წლის აკვანი დავაფიქსირეთ, ხარატული აკვანი და სააკნო სიმღერები უკეთ მოგახსენებთ. ბატონაძე, ხო, აი ეს ყოფა ცხოვრება ში რამდენად იქნება? იგივე კვების ტრადიციაში, არ სხვადასხვა ტრადიციებში, რაში დაინახეთ ქართული სული და ფესვა? ო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, დროის სიმცირის გამო სრულად ვერ მოგახსენებთ, მაგრამ მოკლედ გეტყვით, რომ მათ შემოინახეს ერთი ქართული ენა ისე, რომ ჩვენ ვერ შემოინახეთ აქ. მე მახსოვს და კარგად ვიცი ზემოაჭარის ესეთი ლექსიკა და ქართული ენა ისიც დამახასიათებელია, ასე გურიაშიც ისიც მახსოვს, ბავშვობიდან იყვიძდებოდი და კარგად ვიცი. ამიტომ ის ტერმინები და არაჩვეულებრივი დასახელებებიც კი და ენის სიმდიდრე, რაც ბოლოს ჩვენში ცოტა შემცირდა, ის სხვადასხვა ქვეყნების ენების ჩართვის გამო იქ შემონახული აქვს. იცით, ისეთი ძველი სიტყვები გავიგონე, რომელიც კარგახანია საქართველოში არ გამიგონია. შემონახული აქვს ძალიან კარგი ტრადიციები, მაგალითად სიმინდის დამუშავება. სიმინდის ზუსტად იმ წესით თესავენ და მოხავთ, როგორც ჩვენთან მოხავდათ ადრე. მუშაობენ თოხით და რა სწორია, ეხმარებიან მეზობლები სიმინდის მოყვანაში. როცა ვკითხე, რა ქვია მეთქი იმ ჯგუფს, ვინც გეხმარება, ნადიო გითხრეს. ნადური სიმღერები თუ იცით მეთქი და არა, აღარ გვახსოვსო ახლა ესე ძველები ღეროდნანო და ჩვენ აღარ გვახსოვსო. მერე ძალიან დიდი მნიშვნელობა ყურძნის მოყვანას, თუმცა ღვინოს არ სვამენ, მაგრამ გაშენებული აქვთ მაღლარი ღვინო, ხეზე გაყვანილი, ასე თუ შეიძლება ითქვას. და მე ვკითხე, რა ქვია მეთქი ამ ყურძენს, ამ ვენახს, რომელიც თქვენ ასე ყველგანაა, ყველა სოფელში ამემოწმებიან ჩემი მეგობრები. ადესაო მითხრას, ადესა ყურძენი აქვთ და ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ისეთივე წესით ამზადებენ ყველაფერს, როგორც ჩვენ. და ბოლოს დაწურულ ყურძენს ხარშავენ. ხარშავენ და ამოხარშულ წვენს ინახავენ სტუმრებისთვის და საერთოდ ზამთრით, ზამთარში მე იყენებდა. მე როკითხე, რა ქვია მეთქი ამოხარშულ წვენს და პეტმეზიო გითხეს. გამახსენდა ზუსტად ბებია ჩემი პეტმეს ეძახდა, პეტმეს უბრალოდ გურიაში, აჭარაშიც ასე ეძახიან და ესე იგი ყველაფერი ეს შემონახული აქვთ. მაგრამ ეხლა ასე შორს წავიყვანს ჩვენ ეს საუბარი, უფრო სერიოზული და ბევრი მასალა ვნახეთ და დამუშავებას მოითხოვს. მე მინდა შეჩერდე ერთ მომენტზე. ჩვენი დამოკიდებულება ქვეყნების, თურქეთის და საქართველოს არის ძალიან კარგი ამბოლოს მეგობრული. საქმე ის გახლავთ, რომ თურქეთის მთავრობა გამოუშვა კანონი, რომლის მიხედვითაც შეუძლია ყველა სკოლაში შეასწავლონ ქართული ენა. მაგრამ იმისთვის, რომ გახსნან ქართული ჯგუფი, 25 ბავშვი მაინც უნდა იყოს ამ სკოლაში ქართველი ან ქართული ენის შესწავლის მოსურნე. სამწუხაროდ არ აღმოჩნდა ამდენი ბავშვი და ეს აფერხებს ქართულ სკოლებში ქართული განყოფილების გახსნას. მე ვფიქრობ და ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ, აუცილებელია
მათ ვისაც ხელეწიფებათ, ალბათ უნდა დაეხმარონ, დაგვეხმარონ ყველას, რომ აქედან გაგზავნილი იქნან სპეციალისტები. მითუმეტეს, რომ მათგან ეს ძალიან დიდი სურვილი მოდის. დიდი სურვილია, ძალიან დიდი სურვილია. მე რას თავრობა თურქეთის თავრობა გვიწყობს ამაში ხაც, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. უნდა გაიგზავნოს სპეციალისტები, რომლებიც შეასწავლიან სიმღერას და ცეკვას, მაშინ დაინტერესდება ბავშვები და მიიყვანენ სკოლაში მშობლები ბავშვებს. იმიტომ რომ ნელ-ნელა იკარგება ეს ტრადიცია, კიდევ ერთი თაობა და ქართული აღარ ეცოდნება არავის. ახალგაზრდები ამ ზომების მიღება აუცილებელია, თუ კი აქედან ჩავლენ სპეციალისტები და სკოლაში, ახლა ყველა სკოლაში არა, მაგრამ შერჩევით ყველაზე გამორჩეულ სკოლაში ორი სპეციალისტი მაინც იმუშავებს ცეკვისა და სიმღერის, იქ ბავშვები მივლენ. 25 ბავშვი და მეტი მივა აუცილებლად, ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე რამდენიმე ასეული ბავშვი, შეიძლება 1000ეულიც უცბად დაიწყებს ქართული ენის შესწავლას, რომლებიც აღარ იციან ბავშვებს. და ეს უკვე შეინარჩუნებს იმ ენას, რომელიც ასე სიმწრით შემოინახეს. ნამდვილად და არ უნდა დაიკარგოს რავი. ყველაფერი უნდა გაკეთდეს ამის. ის გიორგი, ის ჩაწერე. ტელევიზიას ასთხოვენ, ხო არ თქვა? ზანეთ. თქვენი ტელევიზიებიო ძალიან სწრაფად ლაპარაკობენ. ამ ჩანაწერებს რაც თქვა იქ შეაგროვეთ ვიდეო მასალა თქვა, სადმე ხომ არ გამოიცემოთ, უბრალოდ საარქივოდ მომზადდება და შეიძლება როგორ წერანო ახსენეთ ჩვენ, ეს არის უკან ბოლო საბოლოო ექსპედიცია, ჩვენ ამოდენიმე ექსპედიციას განვახორციელებთ იმ რეგიონში კიდე აქეთ ართვინთან და საბოლოოდ გამოვცემთ ალბათ როგორც წიგნის სახით გამოიცემა და ეს მასალების დამუშავება და შეიძლება DVD და ერთი მინდა ბატონ ანზოს გამოეხმაურო რომ ფოლკლორის ცენტრი მზად არის რომ სპეციალისტები შეარჩიოს გააკეთოს ჩანაწერები სპეციალური აი როგორც აუდიო ასე ვიდეო და შეუწყოს ესე ვთქვით ხელი იქ ამ საქმეს დახმარება და ხელი შეწყობა ნამდვილად ჭირდება. მადლობა იმისთვის რომ იყავით დღეს ჩვენ გადაცემის სტუმრები საუკეთესო სერვისებით.